2 წელი დედამიწის გარშემო. ეს ახალი წიგნის დასახელება არ გეგონოთ. რა არის ამას დილიდან დეტალურად მოგიყვებით და რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად საუბარსაც გვპირდებით. თუ გავითვალისწინებთ, რომ ეკვადორის სიგრძე არის 40,000 კილომეტრი, გუბერნატორების მიერ 2017-18 წლებში გავლილი მანძილი მინიმუმ დედამიწის გარშემო ორჯერ შემოვლის ტოლია. ეს დაითვალა ორგანიზაცია IDFI, მათ მიერ გამოქვეყნებულ კვლევაში კი დეტალური ხარჯები არის მოცემული, რომელიც გუბერნატორების და მისი ადმინისტრაციის ავტოპარკსა და მოხმარებული საწვავის მოცულობის ანალიზს მოიცავს. მოკლედ, ამ კვლევის მიხედვით საქართველოს 9 სახელმწიფო გუბერნატორის ადმინისტრაციამ 2018 წელს საწვავზე 524,015 ლარი დახარჯა, ანუ 52,430 ლარით მეტი, ვიდრე 2017 წელში იყო ხარჯი. 2017-2018 წლებში ყველაზე მეტ საწვავს სამეგრელო ზემოსვანეთის, კახეთის და იმერეთის გუბერნატორების ადმინისტრაციები მოიხმარდნენ. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის, სამეგრელო ზემოსვანეთის, სამცხე-ჯავახეთის, შიდა ქართლის, ქვემო ქართლის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის გუბერნატორების მიერ საწვავის ყოველთვიურ მოხმარებაზე დაწესებული ლიმიტები ამავე პერიოდში, ანუ 2017-2018 წლებში დაახლოებით იყო 700-დან 1500 litrამდე. ამ 7 გუბერნატორის მიერ მათ მიერვე დადგენილი ყოველთვიური ლიმიტების ფარგლებში ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში დახარჯული არის 122,208 ლიტრი საწვავი. ყველაზე მეტი საწვავი ბოლო 2 წელიწადში მოხმარებული არის სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მიერ და მისმა ხარჯმა შეადგინა 25,660 ლიტრი. საიდანაც 2017 წელს გახარჯული იყო 14,356 ლიტრი და 2018 წელს 11,304 ლიტრი. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორების შემთხვევაში კი ამავე ბოლო 2 წლის განმავლობაში ყოველწლიურად დაახლოებით თანაბარი ოდენობის საწვავის მოხმარება დადგინდა, რაც არის 10,000 ლიტრის ფარგლებში. შიდა ქართლის გუბერნატორის შემთხვევაში კი 2017 წელს ათვისებულია 7,512 ლიტრი დიზელი და 2018 წლის 27 აპრილს შიდა ქართლის გუბერნატორს თავისივე განკარგულებით დიზელის მოხმარების 800 ლიტრიანი ლიმიტი გაიზარდა 1000 litrამდე. შედეგად 2018 წელს გუბერნატორის მიერ 754 litrით უფრო მეტი საწვავია გახარჯული, ვიდრე ეს წინა წლის შემთხვევაში იყო. რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის გუბერნატორებზე კი 2017 წელს გაცემულია 7,822 ლიტრის საწვავი, ხოლო 2018-ში 7,741 ლიტრი. 7 გუბერნატორს შორის საწვავის მოხმარების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ქვემო ქართლის გუბერნატორზე ფიქსირდება. 2017 წელს 6,166 ლიტრი და 2018-ში 6,829. 2018 წლის ოქტომბრამდე ქვემო ქართლის გუბერნატორზე საწვავის მოხმარების ყოველთვიური ლიმიტი იყო 700 ლიტრი. აი 17 ოქტომბრის შემდეგ გუბერნატორის განკარგულებით ეს ლიმიტი გაიზარდა 900 litrამდე. შესაბამისად, მომდევნო წლებში ქვემო ქართლის გუბერნატორის მიერ ათვისებული საწვავის მოცულობის ზრდა მოსალოდნელი არის ძალიან მარტივად. ამავე კვლევაში, რომელიც IDFI-ს ეკუთვნის, მითითებულია, რომ 2017 წელს გურიის გუბერნატორმა დახარჯა 21,175 ლარის და 2018 წელს 25,571 ლარის საწვავი. გურიის გუბერნატორის 2018 წლის 23 იანვრის განკარგულებით მისი ყოველთვიური საწვავის მოხმარების ლიმიტი 2018 წელს განსაზღვრული იყო 800 litrით. იმ შემთხვევაში, თუ გუბერნატორის საწვავის ხარჯი შეესაბამებოდა დაწესებულ ლიმიტებს, მაშინ 1 ლიტრ ბენზინში გამოდის, რომ აქაც საინტერესო დათვლა არის, გადახდილი არის 2 ლარი და 65 თეთრი. მიუხედავად იმისა, რომ ბენზინის ფასი მერყეობს, მე მგონი ეს ფასი არც ისე ბევრჯერ დაფიქსირებულა. და ეს ფასი მნიშვნელოვნად აღემატება ზოგადადაც ჯამურად რომ გამოვიყვანოთ შესაწყიდი საწვავის საბაზრო ფასი. ეს რიცხვები ოფიციალური მონაცემებია, მაგრამ აქვე IDFI აღნიშნავს, რომ საწვავის რაციონალურ მოხმარებას მნიშვნელოვნად ეჭქვეშ აყენებს ადმინისტრაციებიდან მიღებული მონაცემები, რომელიც გუბერნატორებზე გაპიროვნებული ავტომობილების განვლილი მანძილის კილომეტრაჟს ასახავს. 7 გუბერნატორის მიერ 2017-2018 წლებში დაფარული არის 750,000 კილომეტრი. მიღებული მონაცემების მიხედვით კი გუბერნატორებს 2017 წელს საშუალოდ დაახლოებით 53,000 კილომეტრი უნდა გაევლოთ და 2018 წელს დაახლოებით 55,000 კილომეტრი უნდა ევლოთ. 2017 წელს ყველაზე მეტი კილომეტრაჟი სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ავტომობილზეა აღრიცხული, მან 68,000 კილომეტრი გაიარა და ყველაზე ცოტა ქვემო ქართლის გუბერნატორმა 39,000 კილომეტრი. ანუ დედამიწას თვალ ვერ შემოუარა.
2018 წელს ყველაზე დიდი მანძილი დაფარა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის ავტომობილმა და თითქმის 68,000 კილომეტრი იარა. ყველაზე მცირე ქვემო ქართლის შემთხვევაშია დაფიქსირებული, მან 45,000 კილომეტრამდე იმოგზაურა. შესაბამისად, ლეგიტიმურია ჩნდება კითხვა. რანაირად შეიძლება, რომ ეს განვლილი მანძილი და გახარჯული ბენზინი ერთმანეთთან ასეთი მასშტაბით არათავსებადი იყოს. ამ კითხვას კიდევ ერთი ლეგიტიმური კითხვა მოჰყვება, ხომ არ მოხდა მონაცემების გაყალბება და ადმინისტრაციის ტრანსპორტირებაზე გამოყოფილი ხარჯების სხვა მიმართულებით ათვისება. ეს ძალიან მსუბუქად დასმული კითხვებია. ჩვენ რა თქმა უნდა ამ კითხვას რამდენიმე ადრესაც კიდევ დავუსვამთ, მაგრამ იქამდე უკვე მიღებული პასუხებიდან მაგალითად შემიძლია სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის განმარტება გაგაცნობთ. ალექსანდრე მოწერელია ამტკიცებს, რომ ამ მიმართულებით გადახარჯვა არც მას და არც მის წინამორბედს არ უფიქსირდებათ. არგუმენტად აუდიტის სამსახურის მიერ ჩატარებული შემოწმების შედეგები მოჰყავს და მედიასთან იმასაც ამბობს, რომ არასამუშაო დღეებში საწვავის ხარჯი იმის გამო ფიქსირდებოდა, რომ ხშირად ის რეგიონის სხვადასხვა სოფელში იმყოფებოდა. ეს ერთი კონკრეტული ადამიანის პასუხია, რომელთან დაკავშირებითაც და მათ შორის იმაზე, რამდენად იყო უშუალოდ გუბერნატორებთან ან შესაბამისი ადმინისტრაციის შესაბამის სამსახურებთან ფურცელზე დაწერილი ინფორმაცია გადამოწმებული და როგორც დაგპირდით, ცოტა მერე სტუმართან ერთადაც მოვიკითხავთ ამავას. სხვათა შორის გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში ისიც თქვეს, რომ ყველა მანქანა დაჩიპულია და ძალიან მარტივად შეიძლება ამ ყველაფრის გადამოწმება. ხო და შეგვიძლია გადავამოწმოთ ალბათ. მართლა ამ ანგარიში აღნიშნული არის, რომ ხარჯი იყო მეტი და თუ ვინმე საწვავის ფასის ზრდის სხვაობაზე გაგიჩნდათ კითხვა, მოკლედ გეტყვით, რომ ეს სხვაობა არ არის ნამდვილად ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ხარჯის ზრდა ფიქსირდებოდა 2017-ში. ფასების ზრდას რაც შეეხება, სულ რამდენიმე დღის წინ განახლდა მონაცემები. ზოგად ფასებს გულისხმობ უკვე ახლა გუბერნატორებს არანაირი კავშირი ამ ფასებთან აღარ აქვთ, გარდა იმისა, რომ ისინი ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან, რომლებიც ზუსტად იმავე ფასს იხდიან, როგორც სხვა დანარჩენი მოქალაქეები კონკრეტულ პროდუქტში. წლიური ინფლაციის დონე არის 4,7%. ამ მონაცემებით. ამაზე ვისაუბრეთ კიდეც, მაგრამ დღეისთვის ნინი ლონგურაშვილმა უფრო ჩაშლილად გადაწყვიტა ეჩვენებინა, რომელიც ძირითადი ჯგუფები ახდენენ გავლენას ამ უმნიშვნელოვანეს მაჩვენებელზე, რომელიც თითოეულ ჩვენგანზე, ჩვენს ხარჯებს და ჩვენს ჯიბეზე მარტივად აისახება. ჩვენ უკვე გვაქვს ინფორმაცია, რომ 2019 წლის მაისში წლიური ინფლაციის დონე 4,7% შეადგინა, რაც მიმდინარე წლის 5 თვის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის. ამასთან, მაისში აპრილთან შედარებით ინფლაციამ 0,5% შეადგინა. დოლარი თუ დაიწევს, ფასებიც დაიწევს. Tamožniაზე რო შემოდის პროდუქცია, იმას თავისი გადასახადი აქვს და ამასთან დაკავშირებით ძვირდება ყველაფერი. მეც თვითონ აქ მუშაობ და ძალიან გასაჭირი გვაქვს. თუ ღირდა ვთქვა 2 ლარი გახდა 2.5. გადვიდა რა თქმა უნდა მაყურებლისთვის, იმიტომ რომ 2 ლარი წოკეთეს მაყურებლისთვის მაინც ძვირია. იმიტომ რომ ხალხი ვერ ყიდილობს უკვე საცოდავ დღეში შემოდის. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ იმ ტოპ პროდუქტების ჩამონათვალს, რომელზეც მაისის თვეში ყველაზე მეტად არის ფასები მომატებული წინათვის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ეს პროდუქტები არის კარტოფილით დავიწყებ, გამომდინარე იქით, რომ ყველაზე მეტად კარტოფილზე არის ფასი მომატებული და 67%-ამდე არის გაზრდილი. ხახვის ფასმა მოიმატა და 64%-ამდე არის ხახვის ფასი მომატებული. ასევე კიტრის ფასი გაიზარდა და 47,04% შეადგინა. წიწაკამ მოიმატა და 55,95% შეადგინა და ასევე პამიდურის ფასმა მოიმატა, რომელმაც 28% შეადგინა. იმის მიუხედავად, რომ სახსრეთის მონაცემებით საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში თითქმის 46 ლარით არის გაზრდილი, ეს უკანასკნელი ნინი ლონგურაშვილის მიერ შეკრებილ მთავარ აქცენტებს ვერ აბათილებს ალბათ. ზოგადად ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობაა გაზრდილი. სახსრეთის მონაცემების მიხედვით ისევ 2019 წლის პირველი კვარტლის შედეგებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს მონაცემი მაღალია. მთლიანი ბრუნვის თითქმის 55% კი მოდის მსხვილ ბიზნესზე. საწარმოთა საქმიანობის შედეგების ბოლო სტატისტიკური მონაცემების ნახვა ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძის მიერ მომზადებულ მცირე გრაფიკულ სიუჟეტში შეგვიძლია.
Ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 27.5%-ით გაიზარდა და თითქმის 23 მილიარდი ლარი შეადგინა. Სექსტატის მონაცემებით, ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. კერძოდ 2019 წლის პირველ კვარტალში მისი მოცულობა 9.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 9%-ით მეტია. აღსანიშნავია, რომ 2015 წლის პირველი კვარტალიდან დღემდე ბრუნვის ისევე როგორც პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელი ყველაზე მაღალი 2018 წლის მეოთხე კვარტალში იყო. თუმცა 2019 წლის პირველი კვარტალის მონაცემები ყველა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მთლიანი ბრუნვის ნახევარზე მეტი თითქმის 55% მსხვილ ბიზნესზე მოდის, საშუალოზე 17.4, ხოლო 28.1% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. ამასთან აღსანიშნავია, რომ მსხვილ ბიზნესზე პროდუქციის გამოშვების 41.3%, საშუალოზე 24.8, ხოლო მცირე ბიზნესზე 33.9% მოდის. დაქირავებულთა მთლიანმა რაოდენობამ 419,400 კაცი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2.6%-ით მეტია. თუმცა ამასთანავე აღსანიშნავია, რომ ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა 2018 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 20,700 ადამიანით ნაკლებია. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 36.9% მსხვილ ბიზნესზე მოდის, 20.6% საშუალოზე, ხოლო დარჩენილი 42.5% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. სექსტატის მონაცემების მიხედვით 2019 წლის პირველ კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში თითქმის 1152 ლარს გაუტოლდა. ქალების ხელფასმა კი 924 ლარი შეადგინა. ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 39.8% მოდის ვაჭრობის დარგზე, რომელსაც 23.9%-ით ხელოვნება, გართობა და დასვენება, 9.1%-ით კი დამამუშავებელი მრეწველობა მოჰყვება. რეგიონების მიხედვით მთლიან ბრუნვაში თბილისი, აჭარა და ქვემო ქართლი ლიდერობს. დასაქმებულთა მხრივ კი სამეულში თბილისი, აჭარა და იმერეთია. ეს და არ ყოფნის საქართველოს 4 თვის საშუალო არის 4.8% მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა, რომელშიც წლის პირველ კვარტალში ტურიზმს ალბათ შედარებით მცირე წვლილი აქვს, ვიდრე მაგალითად სულ რამდენიმე დღეში ოფიციალურად გახსნილი ზაფხულის სეზონის წვლილი იქნება. აქამდე არსებული მონაცემები კი ასე გამოიყურება. საქართველოში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა მაისში 424,514 შეადგინა და ეს არის 64,770-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზრდა არის 18%-იანი. მაისში საქართველოში 723,160 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. ტურისტის არა, მოგზაურზე არის ახლა უკვე საუბარი და ზრდა აქ იყო 14.2%, ისევ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან ვადარებთ, რა თქმა უნდა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდან, რაც ძალიან კარგია, საიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორების ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდნენ გაერთიანებული სამეფო, შვედეთი, პოლონეთი, გერმანია, საფრანგეთი, ნიდერლანდები და კიდევ რამდენიმე ქვეყანა. განსაკუთრებული ზრდა იყო ისეთი ქვეყნებიდან, როგორიც არის ყირგიზეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი, ჩინეთი, ბელარუსი და შეერთებული შტატები. 2019 წლის იანვარ-მაისის პერიოდში საქართველოში 2.988,478 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა და ზრდა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 5.4%. ტურისტების ვიზიტების რაოდენობას რაც შეეხება, ჯამურად მან 1.655,163 შეადგინა და ეს არის 121,378-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იანვარ-მაისის მაჩვენებელი და ზრდა პროცენტულად არის 7.9%. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აპრილში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურებიდან საქართველოში იყო 856 მილიონი დოლარი, ანუ ზრდა იყო 8.4% და ეს არის 66 მილიონით მეტი წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2019 წლის აპრილის მონაცემებით კი შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან შეადგენდა 277 მილიონ დოლარს და ეს იყო ზრდით 16.1%, რაც არის 38 მილიონით მეტი წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წელს შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში მთლიანად იყო 3.2 მილიონი დოლარი და ეს იყო 19%-ით მეტი, ვიდრე 2017 წელს დაგვიფიქსირდა, ანუ 518 მილიონით მეტი 2017 წლის ანალოგიურ მონაცემზე.